ქვეყანაში ნაწარმოები თაფლის დიდ პროცენტში ნაშთი აღმოჩნდა ანტიბიოტიკები, ოქს ტეტრაციკლინის ჯგუფის, ლეომიცეტინის ჯგუფის და პლუს ამას მეტროინდაზოლიც იქნა აღმოჩენილი და თვითონ ანტიბიოტიკები ზოგადად არასასურველია, იმიტომ რომ ნაშთი რჩება და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში არ იშლება ის, ასე ვთქვათ, პროდუქციაში, იგივე ცვილში, იგივე თაფლში. ჩემი რჩევა იქნება ფუტკრებისთვის არ გამოიყენონ ზოგადად ანტიბიოტიკი. თუ შეხვდა სიტყვაზე ისეთ დაავადება, როგორიც არის ამერიკული სიტაპრე, ჯობია ის ოჯახი გააქრო. ისთვისაც ჩვენთან იყენებენ ანტიბიოტიკებს, ძირითადად არის ეს ამერიკული და ევროპული სიდამპლები. ამერიკაში შესაძლებელია მკურნალობა დასაშვებია, ნუ რაღაც ნორმები არსებობს, რა უნდა გადასვა ახალსკაში, მკურნალო მერე, ნუ რო არ მოხდეს დაბინძურება. ევროპაში პირდაპირ ინსტრუქცია რომ უნდა დაიწვას ოჯახი, მთლიანად ნადგურდება თავის კიანა ყველაფრიანა. ყველაზე დიდი პრობლემა მეფუტკრეობაში არის ვარუას ტკიპა, რომელიც პარაზიტია და რომელსაც შეუძლია ოჯახის განადგურება. ერთი და იგივე პრეპარატი ზედიზედ არ უნდა გამოიყენოს ორჯერ. სასურველია, რომ პრეპარატები უცხო სიტყვას გაზაფხულზე ერთი სახეობის პრეპარატი შეეწავლოს შემოდგომით მეორე სახეობით და ინტენსიურად აკონტროლოს ტკიპის გამრავლება, რომ არ გაექცეს რაღაც კატასტროფული რაოდენობა არ იყოს და ფუტკრისთვის საშიში რაოდენობა არ იყოს, ასე ვთქვათ, სკაში. თვითონ პრეპარატები ტკიპის საწინააღმდეგო იყოფა რამდენიმე ჯგუფი. არის პილეტროიდების ჯგუფი ქიმიური, არის მჟავები, არის ფოსფორორგანულები. ფოსფორორგანულები უკვე წარსულია და პილეტროიდებს იყენებენ სიტყვაზე ამიტრაზი, ტავფლუინა და ასე შემდეგ, რომელიც არის სხვადასხვა ფორმით, არის ჩასასხმელი, არის საჭმელთან ერთად მისაცემი, არის ფირფიტებით ჩასაკიდებელი. ხა მე მაგალითად თუ სიტყვაზე ერთჯერ ფირფიტებით ვკურნალობ დაუშვათ, ჩავკიდე გაზაფხულზე და 25 დღე და როგორც წესი დატოვო რა, ჩაკიდებ 25 დღე, მე ამოიღებ და ჩათვალე, რომ შემოდგომამდე, გვიან ზაფხულამდე პრობლემა არაფრის არ აქვს. როცა უბარტყო პერიოდია, შეიძლება ამიტრაზი გამოიყენო, იგივე ბიპინიტე, რომელსაც უბარტყო სეზონში გახსნი 2 ლიტრა წყალში და 10 წილზე პირდაპირ ზევიდან მოსხვი და დამთავრებულია. ზოგადად ტკიპის განვითარების ციკლი ისეა მოწყობილი, რომ უნდა მოხდეს ტკიპას უშუალოდ, ტკიპა თვითონ მრავლდება დაბეჭდილ ჩარჩოში. ციკლი გამოსვლის არის სადღაც 21 დღე და ამიტომ ყოველ 7 დღეში ერთჯერ გიწევს, თუ გადაბეჭდილი ბარტყი არის კაშით. თუ ბარტყი არ არის კაშ, შეგიძლია ერთჯერადი შეწამვლით, ასე ვთქვათ, პრობლემა გადაჭრა რა. და ამიტომ აუცილებლად გაზაფხულზე შემოდგომით თუ დააკონტროლო, თუ რაღაც ისეთი პრობლემა თაფლის წურვის მერე შეიძლება კიდე დაშჭირდეს ზაფხულში. საკმაოდ ძველი გამოცდილი მეთოდებია ორგანული მჟავებით კურნალო, ჭიანჭველა მჟავა, მჟავა და ეს როგორც შეიძლება ადრე გაზაფხულზე გვიან შემოდგომაზე, ასე ზამთრის პერიოდში დაახლოებით ესე ტემპერატურა შეიძლება ნუ დეკემბერში უბარტყო სეზონში ჩაასხამ.